ბრაკონიერობის შემთხვევა მოხდა ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში. რეინჯერებმა ბრაკონიერების დევნის შედეგად დაჭრილ შველს მიაკვლიეს. თოვლზე კვალის მიხედვით შველი სავარაუდოდ ორმა პიროვნებამ ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრა. ბრაკონიერებმა ადგილიდან მიმალვა მოახერხეს. რეინჯერებმა შველი ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციაში გადმოიყვანეს. ცხოველს სამედიცინო დახმარება ვეტერინარმა აღმოუჩინა. დათვალიერებული იქნა ჭრილობა, გაწეულია პირველი დახმარება და ნახოთ როგორ იმედია გადარჩება და გაუშვებთ ისე ველურ ბუნებაში. ვინაობების იდენტიფიცირება არ მოხდა რა ამ ეტაპზე, როგორც მოგახსენეთ, რომ ბრაკონიერები გაიგეს, გაგვექცნენ. მინდა მოუწოდოთ, რომ თავი შევიკავოს გასაქმედებებზე და წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი მკაცრად აგებენ კანონის წინაშე პასუხს. გასული წლის განმავლობაში სტატისტიკას თუ გადავხედავთ, არაერთი ფაქტი გამოვლენილა ჩვენი თანამშრომლების მიერ, როგორც იარაღით უკანონო გადაადგილებაზე, ასევე ნადირობის წესებით და